მოგესალმებით. თქვენ უყურებთ 45 ეპიზოდს სპორტულ ანალიტიკური პოდკასტისა შედეგს მიღმა. მე კი ამ გადაცემის წამყვანი გიორგი გახლავართ. ირაკლია ჩემთან ერთად კიდევ ერთი წამყვანი და წინა გადაცემაში დავაანონსეთ. თან ძალიან უხდება იმ თემას, რომელზეც საუბარსაც ვაპირებთ. ამუკა კუკულაძე, იგივე ცრუცხრიანი. უფრო ცრუცხრიანის სახელით ხარ მე მგონი ცნობილი. ეგრეც. ქუჩაში შეიძლება ვიღაცა მოგაძახოს რომ იყო 1-2 სამშობლო რომ სახელი მითხარი. გამაჩერდა ჩუმად მომაყვა. კი ბატონო, მამუკა, მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. პირიქით მადლობა. გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ ამ გადაცემაში და მე მგონი ისეთ თემაზე ვსაუბრობთ, რომ არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ მაყურებლებისთვისაც განსაკუთრებით საინტერესოა ეგ თემა და შენი ანალიზები და შენი მოსაზრებები კიდევ უფრო საინტერესოა. ნებისმიერი ჩვენგანისთვის, სანამ უშუალოდ თემაზე გადავალთ, მოდი რამდენიმე სავალდებულო რაც გვაქვს თქვათ აუცილებლად, მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, თაბნელი და სათაურით მიხვდებოდით პრინციპში რაზე საუბარსაც ვაპირებთ. ვიმყოფებით სახელოსნო ბარში და მადლობა მინდა უთხრა სახელოსნოს და ლუის ჩვენს მეგობარს იმისთვის რომ დაგვითმო ეს ძალიან კარგი სივრცე და შესაძლებლობა გვაქვს იმისა რომ ჩავწეროთ საინტერესო პოდკასტები და ეს ლუდი რომელიც ბიჭებს ვეტყვი რომ მიირთვან გემრიელად ირაკლი არ იყო წინა გადაცემაში როდესაც ამ ლუდის პრეზენტაცია ჰქონდა. ხო, ლუდის გალაქტიკა, ესეთი მაღაზია ჭიჭინეთს 21-ში, ძალიან კარგი ბიჭები, ძალიან კარგი ადამიანები, რომლებმაც მოგვაწოდეს არა მხოლოდ ლუდი, სნექებიც იყო, მე როგორც მახსოვს ბატონო ირაკლი. სნექებიც იყო, მაგრამ მე მოვედი მშიერი გადაცემის ჩაწერამდე და გადავუარე ყველაფერს. კი ბატონო, ერთი დეტალიც ის არის, რომ იკა შენ დაგხვდა საჩუქარი წინა გადაცემიდან. წინა გადაცემაში მე არ ყოფილვარ და მინდა რომ ეგეც აჩვენო და ჩავსვათ კადრში. გამომიგზავნა აი ეს ძალიან მაგარი საჩუქარი და ანუ ყველაზე მეტად იცი რა მომეწონა რომ ინტერის გულშემატკივარი ვარ, მიხვდებოდი აქედან და ყველაზე მეტად რაც მომეწონა ეს ადამიანები მე არ მიცნობდნენ და რა მაგარი სელექცია გააკეთეს მოთამაშეების. ანუ ბევრი ვერსია იყო ვინ შეიძლებოდა აქ დაეხატა, მაგრამ აი ეს ადამიანი რო ხატია მაგისთვის განსაკუთრებულად დიდი მადლობა და თან ფოტო ჩამიგდეს რომ საჩუქარი მოგიტანესო ესო და რა მაგარია თქო და სახლში რო გამოვიხედე საათი არ მაგარს და ეს დაიკავებს ჩემს ოთახში ადგილს და ძალიან დიდი მადლობა და მადლობა ამ სელექციისთვის. ასეთ სპორტულ და არა მხოლოდ სპორტულ ნივთებს აკეთებენ მოკლედ ჰამაჯი ამ გადაცემაშივე ვიტყვით რაღაც გათამაშება გვინდა მოვაწყოთ მოკლედ და მაგის პირობებს ვიტყვით შეუდგეთ ნელ-ნელა იმ თემაზე საუბარს რატოს ეს კაცი შევაწუხეთ და საცობები გამოიარა აქ მოსასვლელად თბილისში ახალი ამბავი. ხო, ეხა ვერავის ვერ გავაგვირებ იმით, რომ საცობი გამოიარეთო, მაგრამ საქართველოს ნაკრების თამაშებმა მოგვიკაკუნა. განაცხადი უკვე ვიცით და აგერ გუშინ სამშაბათს წერთ ამ გადაცემას და გუშინ უკვე დაიწყო შეკრება და ვნახეთ უკვე ბიჭები როგორ ჩამოვიდნენ თბილისში და დაიწყეთ ეს შეკრება. მოდი ძალიან ახლო თამაშებით დავიწყოთ, ესპანეთ და ბულგარეთით დავიწყოთ და შემდეგ უკვე განვაზოგადოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ბევრი გვექნება სასაუბრო, მამუკაც მის გადაცემაში ძალიან ბევრს საუბრობს საქართველოს ნაკრებზე და ჩვენც ბუნებრივი. პირველ რიგში ესეთ კითხვას დავსვამ და თქვენი აზრი მაინტერესებს, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ კონკრეტულ ორ მატჩს. გულისხმობ იმას, რომ მესმის სატურნირო მდგომარეობით რთულია განსაჯო, ფაქტობრივად უშანსოდ ვართ, მაგრამ რას ნიშნავს აი იმ ჩავარდნილი შესარჩევის შემდეგ აი ეს ორი თამაში, რომელიც არის 15-ში თბილისში ესპანეთთან და რამდენიმე დღეში სოფიაში გასვლა ბულგარეთთან. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, მოგესალმებით მაყურებელს და როგორც თქვეს, გერცულება მოხდა. კაკაბაძე დაინტრა. კი ბატონო. მიქაუტაძე. არ ჩანაცვლდა როგორც ვიცი, ხო? არა, ნონიკაშვილი არ გამარა. მე მეგონა. ოკეი. ხო, პრობლემატური პოზიცია არის, რაღაც ახალი აქვს დაგეგმილი აქედან ჩანს უკვე. ნახოთ. მნიშვნელობას რაც შეეხება აპირებს რომ გატესტოს ერთა ლიგისთვის რაღაცები. ანუ ძველი ნაცნობი ფრაზა დაბრუნდა, რომ შემდეგი ციკლის მოვემზად ეს გამოვიყენოთ. ან ამ მთელი ამ ციკლის განმავლობაში მე რამდენჯერმე გადაცემაში არ ვიხსენებია მეგობრებთან საუბრის დროს ვახსენე რომ აი ეს დრო მოვა თქო რა, იტყვიან ამას უეჭვი ისე მიდიოდა საქმე რომ დადგებოდა ეგ დღეს და აი დადგა და ერთა ლიგაზე ბეში ვასპარეზობთ და ყველაზე საშიში ის არის რომ შარშან რაც უცებ ვითამაშეთ შეხედას შემდეგ გამოჩნდა შეცდომები დაუშვა, ვერ გადაავალაგა ნაკრები და აქ მით უმეტეს არაფერს არ ველოდით განსაკუთრებულს თურქეთი იყო გადაწყვეტა პირველ თამაში დაიკარგა შანსები. მე პირადად ძალიან პესიმისტურად ვარ განწყობილი და თუ გამოუცებენ და ლიგითი გულშემატკივრის პოზიციიდან
შოკირებული დავშვები, ბედნიერი ვიქნები ძალიან. ამ კონკრეტულ ორ თამაშს გულისხმობ, ხო? ამ კონკრეტულსაც და მივაბამ ერთა ლიგასაც. ერთა ლიგასაც? იმიტომ რომ იქედან უკვე ადან გამოვარდნილი ჟიერი ნაკრებები დაგვემატება, არავის არ უნდა C-ში ჩასვლა ან B-ში დაწინა. ანუ საერთოდ სხვა განზომილება არის B-ლიგა ჩვენთვის და ყველაზე ცუდი ის იყო რომ ჩაითვალა რატომღაც რომ უნდა გადავიდეთ ცოტა მსუბუქ და შემტევ ფეხბურთის სტილზე. თაობა არ გვიწყობს ხელს უკანა ხაზი პირველ რიგში და რავი გამოჩნდა რა. ჩეხეთთანაც კი და უკრაინა და ჩეხეთი რომ მართალია მათთან არ ვითამაშია ამ სქემით, მაგრამ 5-3-2-ით რომ ეგრე დაგიჭერენ კონჩეტევაზე, ზონებს დაგიჭერენ და მინუსებს გამოკვეთენ შენსას და შენ დგები შემდეგ და გადადიხარ 4-3-3-ზე, მოხდა ის რაც თურქეთთან ვიხილეთ. ეგ არის ძალიან ლოგიკური ბმა. ხო, ამიტომ ცოტა პესიმისტური განწყობა მაქვს, მაგრამ შორეულ პერსპექტივაში 21 წლამდელები, 19 წლამდელები ისეთი ფეხბურთელები მოდიან, რომ სწორი მიმართულება თუ გვექნება, რაც აი დაუშვათ სანდიულის ბოლო 2 წელი რო ავიღოთ. ვერავინ ვერ დაუკარგავს, მაგრამ ძალიან სწორად იმუშავა. რა რესურსიც ჰქონდა, მიაგნო და გავიდა ეხლა. თუნდაც იმ ტაქტიკის მიგნებას ლაპარაკი რომ აი თაობა დაემთხვა და ბიჭებმა მოიგეს. სხვა შორის ძალიან ბევრს უყვარს მაგის. ეხლა რა. ფიზკულტურის მასწავლებელია თვითონ და თაობა დაემთხვა. თაობა ამაზე არანაკლები ყავდა იყო დრო. კი, თაობა ესპანეთის ნაკრებს ამბობდნენ მაგას და ბარსელონაზე ერთ პერიოდი რომ ამ გუნდით მეც მოვიგებ. ხო რა და მე რაღაცა 2 და 7-0 და ხო, ეგ გუნდი იყო, ხო? კი ბატონო. იკა ერთადერთი თაობა ვისაც საქართველოში დაემთხვა იყო იგორ კოკოშკოვი კალათბურთში. კალათბურთის? ხო, იმას აი მართლა დაემთხვა რა, იმის მიუხედავად რომ ტოპ დონის მწვრთნელია და ეხლა NBA-ში მთავარი მწვრთნელი რო. მე ევრობასკეტი მოიგო სლოვენეთთან. ანუ მაგას რო თავი დაანებო, პირველი არისო, პირველი არა ამერიკელი, ვინც მთავარი მწვრთნელი გახდა. და ნუ ეხლა ანუ ცუდი მწვრთნელი არ არის, მაგრამ აი მართლა ის დაემთხვა რა თაობა და ეს არის 4-3-3-ს რაც შეეხება, ეგ ბევრჯერ ვთქვით და ნუ ეგ არის ფედერაციის გეგმა. რომ ცოტა ხნის წინ გავიარე მწვრთნელის ლიცენზირება მე და იქ იყო მთავარი მოთხოვნა ის რომ ბავშვები გაზარდეთ ისე რომ მომავალში ითამაშონ 4-3-3-ში რა და ეგ ხო ძალიან 6 წლის ასაკიდან იწყება რომ თავიდან რომბი შეაკროვინო მეკარესთან ერთად და ასე დეტალურად გაწერილი ის არის რომ თუმცა არ თამაშობს 21 ბაც ითამაშეს 5 წელიანად სვანაძე მაგით გამოირჩევა რომ რამდენიმე სქემით შეუძლია ითამაშოს მეტოქიდან გამომდინარე. კი, და პირდაპირ ამბობს თვითონ ძალიან მოწონს ეგ თვისება რამოსონაძეში რომ მეტოქეს ვერ გებიო რა. მე რა თქმა უნდა, ნუ არ ვართ იმ დონის გუნდი რომ გქონდეს ჩვენი თამაში, იმ დონის ნაკრები არ ვართ რომ აი როგორც ესპანეთია რა, ჩვენ თამაშობთ ამას, არ გვაინტერესებს ვინ შეთამაშებთ, ჩვენ უნდა მოვახვდეთ ჩვენი თამაში რა. ხო, ჩვენ ეხლა იმის მიუხედავად რომ ძალიან ბევრი მაგარი მოთამაშე ყავს, აინც გვიწევს რა რომ ცოტა ადაპტაცია გავიაროთ, რაღაცა სადაქსის უსტეს ადარიან ძლიერები, იმიტომ რომ ძალიან გვიჭერს აი ერთ-ერთზე ძალიან ცუდად ვთამაშობ რა დაცვაში. სივრცეებში და ნუ ესპანეთი იამალის გარეშე მოდის. არ გვანებებს აი ისეთი პოსტი იყო რომ აი ესპანეთი მოდის ლამინ იამალის გარეშე 3 თვის კი არა და 1 თვის წინ იყო კი არა. ხო, 1 თვის წინ იყო, როცა ნახევარი ესპანეთი არ ყავდათ. და დილით 2 კაცი აღდებოდა. ხო. და სანამ მანჩამდე მივიდნენ 11 კაცი ძლივ შეკრესო და გადაგვიარეს საერთოდ არც გაგვიხედავს უნაი სიმონს რა ფერი ფორმა იცვა მე არ ვიცი პირადად. კოჩოლიაშვილმა იცის მე მგონი მარტო ის დარტყმას გახედა რომ ხო არ გავიდაოთ. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ საკუთარვე კითხვას რო გავცე პასუხი იმედი მაქვს რომ გულშემატკივრები მოვლენ სტადიონზე ჯერ ბოლომდე მე მგონი გაყიდული არ არის მაგრამ და იამალის ტრამვის მერე ხო შეიძლება პედრიც არ არის თან პედრიც არ არის ამიტომ თუნდაც ესპანეთთან ბრძოლა დასაფასებელი იქნება ბულგარეთთან მოგება რა თქმა უნდა სასწაუნო იქნება უბრალოდ აი რაც მომკამთქვა ეგ არის რა ეს არის რაღაცა მომზადება შემდეგი ციკლისთვის რაც იქ უფრო მეტი ბრძოლა გველის ერთა ლიგაში იმიტომ რომ ალიგიდან ჩამოსული გუნდები უფრო ქვევი ჩასვლას ბუნებრივია არ განიხილავ მარცხენა მსხვილი ახსენე მამუკას აი ძალიან მაინტერესებს რა თქვა აი მაგ პოზიციიდან გამომდინარე ხო თქვენს სიახლოვეს ტესტავთ ესპანეთთან უკვე ჩანს თან ტრამვების ფონზე რომ უეჭველი 5-3-2-ს ითამაშებს ისევ იმიტომ რომ ვერ ითამაშებს 4-3-3-ს. ჯერესში გადაგივლია. ლოჩაშვილი რჩება ერთ-ერთი ვარიანტი. ხო, ლოჩაშვილს არ დაუტოვებს ფლანგზე, იქეთ ვინც იქნება, ვინც არ უნდა იყოს, მის მიერ სულიერი ესპანელს და დამოვიდა დარჩა ციკაიშვილი, ან
კოჩოლიშვილი შეიძლება მაგრამ მარჯვნივ ხო ვეღარ გადაწყდეს ან მაშინ მარჯვნივ ლატერალზე მამუჩაშვილი იქნება მამუჩაშვილს 90 წუთს ესპანეთთან ძალიან საშიში არის ძალიან კი შეიძლება გაკაჩოს რამდენიმე ათეული წუთი თუნდაც მაგრამ არა ვერ იზამს ალბათ რა იცი რა მე ფიქრობ რომ უკვე საინტერესოა იქ ისე ლოჩოშვილს მოუწევს ალბათ ბანკზე თამაში და რა გამოვიდა აქედან მე აზრი ვერ გამოვიტანე სიახლეებს ნერგავენ გადადიან თითქოს ტესტირება ეს და შემოადგენლობა არის ნაცნობი. აი ირაკლი ჩვენი ოპერატორი ძალიან აქტიურადაა ჩახედული ქართული ფეხბურთი უყვარს ძალიან და ჯინჯოლოვას ვარიანტს აწვებოდა ძალიან სერიოზულად რომ იმსახურებს ნაკრებში გამოძახებას. არ არის ექსანიოლი კაცი რომ ზოგადად აი ხო ლომინაძეს ხო ელოდი ნაკრებში. კი როგორ არის ერთი სული მქონდა მართლა. აი გამოიძახა განაცხადია რო შეიყვანა ბულგარეთთან ბოლოს წვიმაში. ეგეც როგორი იყო ისე 3-0 იყო და არ შეიყვანდა. დაწუნებული ვარ უბრალოდ რაღაც ისე დაჯდა რა სიტუაცია. და შემდეგ ორივე მატჩიდან განაცხადა რა მოიღო, როცა ყველაზე მაგარ ფორმაში შეიძლება არ იყო, მაგრამ კიტაიშვილის მერე ყველაზე მაგარ ფორმაში იყო იმ პაუზაზე რო ჩამოვიდა ნაკრებში. და კოჩორაზე უკეთ ფორმაში. და ზუსტად ჭირდება, ცოტა აი თლა დათიანი არ არის, მაგრამ თამაშობს box to box-აც თამაშობს, ბურთის ატანაც შეუულია, საჰაერო tabzolებს იღებს, გოლის გატანა შეუძლია. სწრაფი არ არის ხა უკან ჩამოსვლას და შემდეგ, მაგრამ თურქეთთან შეგიძლია რა ეგეთი კადრი გამოიყენო. ცოტა ახალი სტილის და ორივე თამაშში რომ არის ამდენი 24 კაცი იყო 24 ალბათ ხო ბოლო კაცად ორივე თამაში ძალიან დამთვრგუნველი არის ფეხბურთელისთვის ეგ კი ცალსახად და აი სიახლეების მაგით მოგვიყვანე ეს მაგალითი რა სიახლე რაც არის პრინციპში ალბათ ნარიმანიძეა ხო ფეხბურთელებს ახლებთან ადაპტაციას და ჩასწმას ანდომებს წელიწად ნახევარს ნარიმანიძე არის ცაციამცველი რომელიც ცენტრალურია და სხვათა შორის უნდა ვთქვათ ის რომ ბურთთან უფრო მეგობრულად ბურთთან უფრო შენობითაა ასე ვთქვათ და შეიძლება აი ამ იმის სპონსოროლო შოშულს მოუწიოს მარცხენა მცველის მარცხენა ლატერალის პოზიციას თამაში თუ ბუნებრივად თამაშობთ 5 ცველს მაშინ მარცხენა ცენტრალურ მცველად ერთ-ერთი ვარიანტი რჩება ნარიმანიძე იმიტომ რომ დვალი არ არის გუნდში და შეიძლება ესე ესპანეთთან დებიუტი ეროვნულ ნაკრებში ეგეც კაშოს არ დააყენებს ალბათ ბულგარეთთან მაგრამ შეიძლება ეს კაშიას ბოლო საშინაო თამაში რო იყოს ნაკრების მაისური შესაძლოა ესპანეთთან ალბათ ზირცად იქნება ხო მეც ეგრე ესპანეთთან ნუ ესპანეთთან დიდი ალბათობით ვითამაშებთ 5 მცველს ხო და ალბათ კაშია იქნება შუამცველი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არ გარისკავს იმის შემხედვარი არავინ ადამიანი მაგას თავის მცველიც არ იქნებოდა რა ცუდი იდეა დავფიქრდეთ ამ არაფერი არ ევროპაზე რო ლოჩო მარცხენა ვიგბეხა დიდგა ეს ის თამაშია სადაც ეგეთი რაღაც უჭირდება რა ნივერსალნებით ხო კი ხო და იქითაც ჩემს კაკაბაძე აღარ არის კაკაბაძე და კაშიაც ცოტა შემტევი მგონია მე უფრო დაცვითი გჭირდება მე მართლა გულწრფელად მაინტერესებს გოჩოლეიშვილი მარჯვენა ლატერალის პოზიციაზე ხო რა ჰამბურგში თამაშობს კაცი ახლა ბუნდესლიგის საკმაოდ ნორმალურ გუნდში თამაშობს ძირითად შემადგენლობაში და იმ პოზიციაზე მინდა ვნახო და ნუ ეს ირაკლი აზაროვის თემა შენ პოსტიც ვნახე რომ ორი დღით გვიან გამო ეგ არ გამკვირვებია მამუკას იმართლე რომ გითხრა რომ აზაროვს არის გამკვირდა რა თქვა ხო შეიძლება ითქვას არ თამაშობსო საერთოდ და მეორე დღეს 90 წუთი ითამაშა არა ეგ თვითონ თქვა მე რამ თავისივე ნათქვამს დაუპირისპირდა იმ ხრივ რომ აი კი არ თამაშობდა მეორე ათამაშესო მეორე დღეს იყო და ჩვენ წინადღე დავასახელეთო და ანუ რა მოიცადე სადგეჩქარე ხო ამ დროს ანუ 5 მატჩი ჩაატარა შახტარმა ამ წინა პაუზიდან ამ პაუზამდე სანაკრებამდე და 5-დან 2-ში იყო ძირითადად ორი ანუ კონფერენს ლიგაზე ორივე იყო კონფერენს ლიგაზე შიდა ჩემპიონატში არ ეგ ცოტა უცნაურია ვერ იტყვი რომ პრაქტიკას არ არისო ორ თამაშს ვერ იტყვი 5-დან ხა რა აი ეგეც მაგარი საინტერესო აი რამდენი უნდა კონდეს წინა გადაცემაში ვთქვით სადღაც რომ აი რამდენი უნდა კონდეს ნათამაშები რომ ჩაითვალოს რომ პრაქტიკა აქვს აი ხა მე ველოდები საინტერესო სრულებას მაგამ ბავში ქოჩორას საერთოდ არ აქვს თამაშები ბულგარეთში აბა ძალიან მესამე ოფცია გახდა 18 წლის ბავშვი დაემატა და მორიტა ხო მორიტა პულმანდი კაპიტანი ხო იმას არ ვთვლი ან მორიტას კონკურენტი იყო ეს კი მაგაში გეთან ვაკეთ ხარეს იყო და აღარ ეთამაშებენ ქოჩორა დავკარგეთ სათვალე რომ უთამაშებელია აი ხა რას ისევ ძალიან მაინტერესებს. ისეთი მოწყენილი იჯდა იუვენტუსთან სად არის გოთასკამზე ძალიან შემეცოდა რაღაც მოდირო 10 პლუს მაინც ვიცი. ხო. ის 17 წლის ბავშვი ძალიან ჩაჯდა უკვე და ქოჩორა არის ძალიან უთამაშებელი, მანდ ეგეც საინტერესო არა სიზამს, ნუ ალბათ ქოჩორა ეხა ისეთი ბიჭია რომ ძირითადში მაინც იქნება, მაგრამ უთამაშებლობა თუ დაეთყობა ქოჩორას დაეთყობა, ხო? მე იმიტომ ვახსენე ქოჩორაშვილი ვერ ითამაშებს კი არა, ქოჩორაშვილმა შეიძლება ორი თვის უთამაშებლობას გაგიქაჩოს დაუშვათ. აქ საუბარი არის მიდგომაზე და აი ორმაგ სტანდარტები რომ შემოდის
უკვე ის უთამაშებელია, აქეთა უთამაშებელ კაცს იძახებ და თანათამაშებ, იმისთვის არის ორმაგან მტკივნეული. დვალზე რაც თქვა ასევე, ეგეთი ამბები საქართველოს ნაკრების გამოცდილება გვაქვს ღრმა დიდარი სამწუხაროდ მწვრთნელების და ფეხბურთელების კონფლიქტის და მაგამდე როცა მიდის საქმე რომ ეგეთი დეტალი გამოდის გასახდელიდან და ჟურნალისტებს ესმით ეგ და ყველას ესმის უკვე ხო დამთავრდა ეგ უკვე კონფლიქტს ნიშნავს და ცოტა შიგნით არეულობა ჩანს იმიტომ კიდევ კარგი რომ ის მოაყოლა რომ კარგია ლაშასთვისო რა ხო ეხლა კარი დაკეტილია ეხლა მაგასაც ფაისროლა ეხლა მაგას აღარ იტყოდა მაგრამ ძალიან ადვილად შეგიძლია რომ ამ ეტაპზე ჩავთვალე რა ახალგაზრდა ნარიმანიძეს მივეც შანსი როტაცია სიახლეებს გეგმავთ არაფერი რა დღეს არ არის ერთ თვეში გამოვიძახებ და ეს კითხვა ჩაივლი და ეს ჟურნალისტიც შეეშვებოდა ეხლა ვიღაცა ინტრიგანი ხო არ იყო დაინტერესდა და რაღაც პასუხს მიიღებდა მაგრამ ასეთი აგრესიული პასუხი რომ მოდის უკვე რაღაცები შიგნით ვერ არის იქზე რა ხო აი სიმართლე გითხრა თან რაღა დვალს დაბრალდა ესპანეთთან ეხლა ერთხელ ერთი ორჯერ გაასწრო ფერანმა და ბოდიში ეხლა ლაშა დვალის აღნაგობის ძველს ფერან ტორესი რაც უდი ფინიშერიც არ უნდა იყოს ვერ ვიტან მაგალითად ბარსელონას მოსმარტივარია და ნერვებს მიშლის ეგ ადამიანი მაგრამ იმდენად სწრაფია რომ ლაშა დვალთან შედარებით სამჯერ სწრაფი ჩანს აი კი პოზიციურად ეხლა ესპანეთთან შეცდები ბოდიში ყველა შეცდა აი პოზიციურად გოჩოლეიშვილი რომელიც გააფუჭა და მარცხნივ ათამაშა და ეგ შენ რო გამოტოვე მაგის კონფერენცია კარგი მარჯვენა ფეხიანი მცველი მეჩვენია მარცხნივ ცუდ მარცხენას თაციასო და აზაროვი ცუდისაცია გახდა ანუ ახალი ზედმეტსახელია რა ორმაგად დაკნინდა ეგ უნდა და გოჩოლა ზუსტად მარცხნივ რო იდგა ვინგბეკად იქაც შეცდა ესპანეთთან და თურქეთთანაც შეცდა მარცხენა მცველი იყო იქ 4-ში იყო ხო არ არის რა მისი პოზიცია ეხლა ვერ ესწრი ქვას აი გოჩოლას ეგ ხო ანუ მთელი ცხოვრება იქ იდგას რა ანუ იქ დაბრალდა დღეს არის მე მგონი ეგ დღე კანსელო იყო ეგეთი მცველი ორი ფლანგზე თამაშობდა და ეგეც ბოდიში და აი დირკას იმიტომ იყო გვარდიოლამ რომ ყველაფრიდან გააგდო რამდენჯერაც იტიშ დაბრუნდა ხო ბარსელონაში ისეთი ორ პერი უბერავდა რომ ეგ იდგა კანსელო ინტერში იყო ძალიან იუვენტუსშიც იყო ინტერშიც იყო სად არ იყო ვალენსიაში კარგი სიტიში ჰქონდა კარგი მონაკვეთი ცოტა ხნით და აი და მე შიგნით რო შეყავდა რაღაც კი გარეტერფებით რო უწვიდა და აი ეგ იყო როგორც ჩანს აქტივი ხასიათითაც არ დაიკვეხნიდა თლად იმიტომ რომ იმდენჯერ გააგდო გვარდიოლამ რომ არა და სტილით ახლა ცუდი ფეხბურთელი არ იყო ჟოაო კანსელო იდეაში ულამაზეს სტილი ჰქონდა რა კი მე იუვენტუსთან რო წავიდა მაგრამ ფეხბურთელია FIFA-ში გამოიყენეს და აი რეალობაში ცოტა იუვენ დანილოში გაცვალა მე სიტიში რო წავიდა კარგი გადაცემის შუაში მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი მამუკას YouTube ჩანელიც იქნება აღწერაში და ეგეც რო გამოიწეროთ ჩვენი თხოვნა შემდეგი თემა ცოტა სუდაცვაზე ვსაუბრობ და ახლა ცოტა წინას გავიხედოთ რა მიქაუტაძე გამოგვაკლდა სამწუხაროდ ბუდუმ ამ პერიოდში წინა გამოძახებიდან ამ გამოძახებამდე მოახერხა ის რომ გოლი შეაგდო პირველი გაცოცხლდა შემდეგ დაიძრა უბრალოდ აი აქ ქონდა ძალიან ცუდი თამაში ზოგადად ჰაინდენჰაიმს განადგურდნენ და გადაუარეს 6-0 წააგეს ლევერკუზენთან და პირველივე ტაიმში შეცვალეს ბუდუ მიქაუტაძის არ ყოფნაში ველით თუ არა ბუდუს ძირითადში და ბარემ მეორე შეკითხვასაც მივაბამ რომ ძალიან მიხარია ის ფაქტი რომ იური ტაბატაძეს დებიუტს იმედია რომ ვიხილავთ და მე მგონი ვიხილავთ ყოველ შემთხვევაში პირველი გამოძახება გვაქვს ნაკრებში და ეგეთი ისტორიები ზოგადად აი იბერიადან რო წავიდა და იქ ეხა რო კადისში გიждდებიან მასე და დღე არ გავა ხო დღე არ გავა რომ პოსტი არ დაიდოს ქართულ ის ადმინი მე მგონი ჩავი გადმოიყვანეს ლევანდოვსკის რომ ქართველები კარგ ტრაფიკს ვქნით იქედან ქოჩორა რო წავიდა ლევანდენ ის ჩავი გააგდეს მე მგონი და კადისში აიყვანა იმის მერე ჩავი არავის უნახავს ქოჩორას ტრანსფერის შემდეგ არა სხვა შეს რაღაცებს დევს ხოლმე მაინც ქართულს არა ქართულს აღარ მომენატრეთო დაწეროს ქართულზე და ეგ არის რა შევესევით ეგრე იური ტაბატაძეზე მოკლედ იური ტაბატაძეს მგონია რომ ბოლოსკენ შეუშვებს ეს მაინც ესპანეთია და ალბათ დებიუტი მან შედგება ანუ მაინც ბუდუსველი ძირითადში ბუდუ ყველა ანუ ტაბატაძე არაცხელეთი არ დაიწყებს სავარაუდოდ 3-5-2 ხო იქნება და ეჭვება ზურიკო ხვიჩათი ხო არ დავიწყე ბუდუ ხვიჩათი გულიაშვილიც არის ნაკრებში ანუ ბუდუს იმიტომ დააყენებს რომ ბურთი არ გვექნება ვერა და გადაგდებულ ბურთებზე ბუდუ იბრძოლებს ხო ანუ აი ეგ წინა თამაში რაც გამოჩნდა კატასტროფა რო იყო რომ ანუ გოჩოლეიშვილი საერთოდ ტყუილად იდგა მარცხნივ იმიტომ რომ დრო არ ქონდა ფიზიკურად აი ცენტრი და უკეთ მეორე ვინ ედგა მარჯვენა გარემარბა ფერანი იყო ხო ფერანი და გოგლიჩოლა ანუ ცენტრში იმდენი ხანი ვერ ვიჩერებდით ცენტრში იმდენი ხანი ვერ ვიჩერებდით ბურთს რომ ამას აი სადღაც 60 მეტრი გაერბინა რა ეგ დრო არ ქონდა და ეხლა ბუდუ ცოტა უფრო იმას იზავს რა ბოლო გადაუგდებ რა გრძელი პასები
რაღაცას მაინც მოიგებს თუ გახსოვთ კაკაბაძეს უსვიდნენ. აი გაჭირება რო იყო ბურთი რო ხომ კაკაბა ცოტა მაღალია ანგლისურთან შედარებით და ჩაუგდებდნენ რომ იქ რაღაცა შეერბინა მე ჟორჟს და ჟორჟი ძალიან შემეცოდა მაგ თამაშში. ეგეთ შეხვედრებში საქართველოს ნაკრების მაისური როგორც ვია და ბურთი არ გაქვს და 9 ნომერი ხარ ან დამთავრდა რა. ანუ გაბარიტებზე ვაბო. ეგეთი აღნაგობის ფეხბურთელი ცოდოა ეგეთ თამაში. საერთოდ უშანსოდ იყო. უშანსოდ არა, უბურთოდ იყო. ქვილითაია დადგეს ჯობს მაგ. ქვილითაია არის ფოთაშორის გამოძახებული. ქვილითა მე მგონი ევროპის ჩემპიონატის შემდეგ არ ყოფილა ნაკრებში თუ არ ვწდები. მაქსიმუმ ერთი გამოძახება ქონდა ეს სკამზე. შეიძლება. არ მახსენდება. პირველად არის გამო. სხვა შორის კვიპროსზე გააქვს გოლები, პენალტი, აი ყოველთვის პენალტი გააქვს ქვილითაიას. ნაკრებში ერთი გოლი არა აქვს პენალტით. ნაკრებში თავით გაიტანა ერთი, მაგრამ ის მეგონა მხანაგურია. პენალტით პენალტს დაარტყა თავით. არა, მე მახსოვს რომ ერთი გოლი აქვს პენალტით. ნაკრებში მე ქვილითაიას გოლი არ მახსენდება საერთოდ. არც მე არ მეხსენდება, უბრალოდ შეվածება კაცმა მითხრა გუშინდა. ვიყავ კვიპროსზე ერთი 10 დღის წინ რა, ხო იცი და მაღაზიაში შევდგი ფეხი და იქ ყველგან ფეხბურთია ჩართული. ნუ შიდა ჩემპიონატი მაგრად ევასებათ რა, საკუთარა შევდგი ფეხი და პენალტს ურტყავს ქვილითაია. და შევხედე და ამ იმას გამყიდოს ვეუბნები რომ ეს იცი ვინ არის მეთქი? ესო ქვილითაიაო. მე ვთქვი საიდანაა მეთქი და უკრაინელიაო. მე ვთქვი შედეგენერატო. ჩემი თანამემამულია მეთქი და შეაგდო და მე საბა საპანაძის პოსტ იმას სტორებში როდებს ხოლმე ქართველების გოლებს სუპენალს ურტყავს რა. და ხო იმსახურებს ახლა მესამე ფორვარდად, ნუ გულიაშვილი როცა მიქავტას ჯამთელია ბუნებრივ ალბათ მეოთხედ, თუმცა არის ესეთი კაცი ვინც თამაშობს რა. აი კვერნაძესაც ძალიან დიდი სიამოვნებით ნახავდი უფრო მეტ სათამაშო დროით. შეუშვა და იქაც კვარასნასლად შევიდა თან. ვორთი არ ერთხელ შეიხო თორშტები. მამუკა ძალიან აქტიურად საუბრობ ხოლმე შენს გადაცემებში სანიოლის შესაძლო წასვლაზე. და სიმართლე გითხრა მე ისეთი შეგრძნება მქონდა რომ ეს იქნებოდა ბოლო შეკრება სანიოლისთვის, იმიტომ რომ ჩვენს ბუნებრივად ჩვენი განსახილველის თემაც ძალიან ხშირად არის ეგ. და რატომღაც მეგონა რომ აი ეს სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპი შეფასდებოდა უარყოფითად და ანუ ეს ცალსახად უარყოფითია. და ფედერაცია იზრუნებდა იმაზე, რომ ახალი მსვლელი მოეძებნა, მაგრამ რეალობა არის ის, რომ იაშვილის პრესკონფერენცია ვნახეთ და ნუ აგრძელებს გუნდი, ასე ვთქვათ, კი არა და ფედერაცია სანიოლთან თანამშრომლობს. რა აზრი ხარ ამაზე ზოგადად? და ხო არ ყავს აი ვიღაცა ვარიანტები, ვის იხილავდი, აი მაგალითად ახალი შესარჩევიდან ერთა ლიგიდან ნაკრების უცხოელად. სანამ დაიწყებ ერთ რაღაცას ჩავარდებ რა. მე ჩემი რამოდენიმე ბავშვის მამებთან ვლაპარაკობდი ზუსტად ამ თემაზე და წინა გადაცემაში რაღაც და ვიდეო სათაური ქონდა რომ რაღაც ანიოლ აუტ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი რაღაცა ხაზგასმით მინდა რომ აღვნიშნოთ რომ ალბათ შენც იგივე აზრზე ხარ რომ ყველანი თანახმოვართ და თუ ვინმე პეტიციას გააკეთებს, აი ეს ბავშვების მაგ პეტიციაზე ჩალიჩო. პეტიციას თუ გააკეთებს ვინმე რომ სანიოლს დაუდგათ ძეგლი, სადმე თბილისში, მე ვაწერ ხელს. ოღონ წავიდე ეს თუ რა? არა. იმიღწევა შედეგი გავაგდოთ და პანჩური ამოვარტყათ და ვლანწყოთ. უბრალოდ ანუ ეს პატივს ვცემთ იმას რაც ქნა რა. ყველა ვარიანტი რჩება მის სახელით. ისტორიაში რჩება, ძალიან გვიყვარს და ეხლა გავაგრძელოთ. მე ამასობაში დავისხავ. ანუ მაგაზე ყველა თანახმოვართ რა, იმიტომ რომ 2028-მდე მეგობარმა 28-მდე 27 მახსოვდა. 27. მახელა ხელშეკრულებებს 28 თქვა იაშვილმა და 28? ანუ კიდე 3 წელი. მახელა ხელშეკრულებებს გავიგეთ ევროპაზე გავიგეთ, მაგრამ მაინც ფლიკი გამოვიდა და ერთ წლიანი მინდა არ მინდა ორიანი ვარ კაცი. ხო, ჩვენ სპალეტი მაგერ 6 თვიანი გააფორმა იუესთან. ხო, ცოტა უცნაური არის, მაგრამ აქ თავარი არის ამ შემთხვევაში არასანიოლი და ჩვენ და ფეხბურთელები. ფედერაცია აი კონტრაქტო გაფორმდა ერთი, მერე გახანგრძლივდა. რაღაცა ხო ჩაიდო იქ გარდა ანაზღაურებისა პირობები, აი რას თხოვ? გეგმა რა არის, ხო? რა თქმა უნდა. გავიგეთ რომ სიტყვაზე ევროპაზე გასვლა ისევ ერთა ლიგიდან. ან გამარტივდა ახლა მეულადგილიც გადის პირდაპირ, პლეიოფი არ გიწევს. და დროა მე მგონი მაკედონიას გავიდეთ. მაგრამ ანუ ერთა ლიგა ჩავაგდეთ, ხო? ერთი. ეს დაიწყო ჩავაგდეთ, ჩააგდო, ანუ წვნელმა. პირველი ამაზე მეტად კივნეული ჩემთვის იყო ის, იმიტომ რომ ალბანეთთან ის რომ გამოიგონეს მარცხი, ალბანელებმა დარწმუნებული ვარ, ეგ თამაში რომ მოიგეს, შეიძლება თვლიან რომ აბაროტი აუღეთ ძმაო და რაღაცა, მაგრამ კარგი ხარ რა, მართლა PlayStation-ი იყო. კი, მართლა. იტაიშვილი იდგა ესე ჯონ სნოუსავით ცენტრში და 5 შემტევი წინ.
გავიჩალიჩეთ ეგ კი, მართლა. ჩვეულებრივი გაჩალიჩება იყო. მოვიგონეთ აი ესპანეთთან ის 7-1 ხო კატასტროფა იყო. ეგეც ეგეთი არა. ამურჯანია საყდენზე და გაგნეზე და ნუ საესიგიჟები მოხდა, მაგრამ ალბანეთთან ალბანეთთან მიუტევებელია, იმიტომ რომ ბურდული და ძველი თაობა რო ყავდა ნაკრები, მაშინაც ალბანეთს თბილისში უგებდით. ეხლა ჩავედით. მძიმე მატჩი იყო, მოუგეც და თბილისში ლოგიკურად, ფსიქოლოგიურად ასე ჩვენ აქონოდა ეგ თამაში რო არ წაგვეგო, საერთოდ რომ მოგვეგო. უკვე ვითარება იყო ისეთი, რომ ჩეხეთს შენთვის ჰქონდა 3-0 მე მოსაგებიან 4-ით. კი. ვერ მოგიგებდა. 2-1 მოგვიგო იქ მე მგონი, ხო? ვერ მოგიგებდა რა, არ ხდება ეგ. თან ეგ მესამე ტურის თამაში იყო თუ მეოთხეს ალბანეთი? ალბანეთი იყო. ანუ უკრაინასთან წაგების მერე? შემდეგი იყო ალბანეთი. მეოთხეო მეოთხე, ანუ უკრაინის შემდგომი იყო. ანუ 6 ქულით ხო აი არ მართლა ვერ ხან ხსნი მაგ თამაშზე იყავი მაგ თამაშზე მოედანზე მესხზე იყო ეგ თამაში მესხზე იყო კი შოკირებული მთელი თამაში ეს უყურე. მაგას ჯერ შემოადგენლობა რო წავიკითხე ანუ ვერ გადავალაგე ხო უხებ რა. აი ზუსტად მობილურშია ვერ დავხაზე, მწირდებოდა რაღაც საიტები თან ესე რო წერენ ხო და უცებრობოდ ანუ ტვინში ინსტინქტურად რაღაცა რა შემოადგენლობაც არ უნდა წაიგე ხო ტვინში რაღაცა ეს იქ ეს რაღაც და აგვერა ანუ რა შვებოდი და თან პლუს მან კიდე ძალიან ცუდი იყო ის რომ ძალიან ბევრი დასარტყმელი მომენტი იყო და არ დავარტყით ანუ ფეხბურთელებს ვან ვერ ნაწილებდნენ სივრცეებს. ჩაყვანაზე მაგალითად არ იცოდა სად იდგა და რა უნდა იქნა. საერთოდ შოქში იყო. კვარაცხელიაც ვერ ხვდებოდა რა შვებოდა და ყველა ბურსლიდან 4 კაცი უტევდა და რაღაცა ქაოსი იყო. ეგ ერთი უკრაინასთანაც იქ შეცდომები იყო. უკრაინასთან კიდე იქ აშკარად ჩანდა რომ მეტოქემ მაგრად გვაჯობა ტაქტიკურად და აქ მინდვრის პრობლემა იყო, მე აქ წვიმას ჩაატარეს ბათუმ იქ შუქი ჩაქრა მერე რაღაცა ბათუმში ვისაც ვიცი რომ ყველა მითხრა რომ ამ დროს რატო თამაშობენო აქ ყველა მაგას ეუბნებოდა წვიმების სეზონი ხა ალიკანტეში რო წარღვნა იყო აი ეგეთი ხდებოდა იქაც რა ეგეც ჩვენ თავს დავმართეთ კიდე ზედმეტი ხო მე ჩეხეთში რო წავაგეთ ეგ კიდე ძალიან ვრცელი თემა არის იქაც მე 6 წუთზე პრესინგს რატო თამაშობდით მე არ მესმის არასდროს ვითამაშია პრესინგი და რატომ იზრდებოდა გველესიანი ვიღაცას იქ და კაშია სივრცეში ხო ყველაზე ნელი და ასაკოვანი მცველები თურქეთსაც მივაწექი ჩავარდნა იყო ხო აი ამ ჩავარდნის ციკლის შემდეგ მოხდა კატასტროფა თურქეთთან 0-3-ზე ეგეც მოდი ყველა ვთქვათ რომ თავიდან ბოლომდე იყო სამწუხაროდ შტაბის შეცდომა იმიტომ რომ რომელი წუთი იყო ციტაიშვილო შემოწია ცენტრში მესამე ნახევარმცველად და უკვე 4-3-ზე ეგრევე გადავიდა 4-3-ზე 2-0-ის შემდეგ ანუ ეგ ტიპმა დაგეგმა 7 დღე თუ 8 რამდენი იყო და 15 წუთში შეცვალა თავისი დაგეგმილი კი ეგ ვისი ბრალი არის ხო 7 და 8 დღე ნაკრებთან ერთად და ისე რავი ევროპა რომ მორჩა იმაზე ვფიქრობთ მე ანუ აშკარად მოდის აი დაღმასვლა არის სტაბილურად კონფლიქტები ემატება ტაქტიკური ნიუანსები ემატება მე თავარი ჩვენც ახლა როგორც პრესკონფერენციას ყველა ყოფილი უნახავს სიტუაცია მე საერთოდ ბევრი ცუდი რამ ნახე 2011 წლიდან ეგეთი რაღაცებს შესწრები კირნახული კაცი ხარ შენ მან და რო დასვამ კითხვას არ ვიცი რა ინფორმაციას აწვდიან მედიაზე არ ვიცი ყველა გონია ვიღაცა ერთი რამე ცუდ შოიტყვის ყველა იხარშება ერთ ქვაში მე სანიოლ მე ხეთ შორს ვარ იმაზისგან რომ აი ქართული ტრანსლეიტორ რაღაცით AI-ის დახმარებით გვეჯდეს და რა თქვა ესე გამორიცხულია ეგ ხა ფაქტია რომ ინფორმაციას აწვდიან ცუდს იმიტომ რომ კითხვას რო დასვამ ზრდილობიანად მე არ მაქვს საუბარი ვიღაცებზე ვინც მართლა ვერ იტანენ ვილის და ცოტა ისე ნაგლად უსვამენ კითხვებს რა ეგ გამაღიზიანებელია მწვრთნელის ბუნებრივია მაგრამ აი ვიღაცა პატიოსწრად ეს უგრენენ და არ მოდის პასუხი იმიტომ და აი არის რაღაც ეგეთი რა ეგ დამოკიდებულება ასევე ჩიხში ყავს მაგას ეს რასაც ვისაუბრეთ პრაქტიკული ამბები კონფლიქტები ფეხბურთელებთან საბოლოოდ ვიღებთ ქაოსს და ესენი რასაც ახლა ხარშავენ ახალს რასაც გეგმავენ ღმერთთანაც რომ გამოვიდეს და ჩვენ ყველანი ვწდებოდით ნამდვილად საქართველოს კიდე სოფლიოზე გავადა ევროპაზე გავადა არ მინდა არაფერი საერთოდ დავჯდები აი მოვიდგან ლუდს და უყურებ და ხმის ჩახლეჩამდე ვიქნები მაგრამ ბელ დივიზიონში თან წელიწადში რა ყოფილა და იქ არ გონია რომ ისეთი ტუზი დაგვეცეს ან იქ რატო ზიონ დაგვეცეს არ ვიცი სად დაგცემია ესპანეთი სადღაც შეხვდება ან ევროპის ჩემპიონატზე რომ 4 ჯგუფია ბოსნია და რუმინეთი რომ იქ არ ვარ ჩვენ არადროს განვითარებადი შოტლანდია და რაღაც ეგეთი გუნდები გიწევს ხო და აქედან გამომდინარე ჯერ უნდა ისაუბრო პრობლემებზე უნდა აღიარო რომ გააქვს ეგ პრობლემა ისაუბრო დაიწყო ყველას უნდა ელაპარაკო ჟურნალისტსაც კოლეგასაც და მე გამოხვიდი აქედან და პასუხისმგებლობა უნდა გამოიკვეთოს ვიღაცას. რა დაავალეს ამ კაცს, რა მოთხოვეს? გამოიკვეთოს, რაღაცა ერთად ვერ ხედავ. ხო, იმიტომ რომ აი თაობა რასაც ვამბობდით რა, 3 წელიწადში ეგ თაობა მართლა შეიძლება შეიცვალოს, ხო? იმიტომ რომ
რომელიც евро 2024-ზე რო გავიდა ჩვენი თაობა, ის თაობა არის რაღაცას წარმოადგენს და ეხლა გამოდის რომ იმ ამავე თაობას კიდე 3 წელი უწევს ვილისანიელთან და თუ პროგრესი რომელიც ჰაერივით ვჭირდება, იმიტომ რომ სერიოზული რეგრესი გვაქვს უკვე წელიწად ნახევარია, არ გამოსწორდა, მაშინ ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში ფედერაციამ პირველ რიგში უნდა იზრუნოს იმაზე, რომ ოდნავ მაღალი დონის მწვრთნელმა ჩაიბაროს ეს ნაკრები და არაერთხელ გვითქვამს, რომ ეხლა საქართველოს ნაკრებში მოსვლა არ არის რაღაცა შარში თავის გაყოფა რა, იმიტომ რომ აღარ არის, ხო, ყავს ხვიჩა ყვარაცხელია, ყავს გიორგი მამარჯვენია. აბა რა. ეს არის და ეს. კარგი. კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ დაალაიქოთ ჩვენი ვიდეო. მოდი ჩემი ილეთი ჩავატაროთ რა. კაი ბატონო. შენც რო თხოვოთ რომ შეიძლება რომ გამოგვიწერონ და დაგვალავებთან რა. YouTube-ზე ეგეთი წესია რა, მაყურებელს მიმართავ, რომ რო შრომობენ ადამიანები, აი ეს მონტაჟი და ყველაფერი მარტო პირდაპირ ეთერში გასვლას არ ვიძახი რა. განსაკუთრებული წვალება ჭირდება აი დამონტაჟებულ ვიდეოებს. აი ჯოჯოხეთი არის ეგ და ერთი აი ესე ლაიქი და subscribe არის უმარტივესი, არის 2 წამის საქმეა მეთქი, ვიძახი ჩემს გადაცემაში და მაგას თუ გავაკეთებთ მეტი არაფერი არ გევალებათ. ი დააპაუზე, ჭამე გააგზერ ყურება, ან გამორთე ხვალ უყურე, სულ ერთია. თავარი ეგ არის რა, რომ დაუფასოთ ხალხს შრომა და ზოგადად იუთუბერები ეგ არის რა. თქვენს გარეშე აზრი არ აქვს არაფერს და რა. კი ბატონო. ჩაუყრეთ შრომას ნურავის. პირველ რიგში აგერ ამ ხალხს და რავი გამოიწერეთ. ჩვენც იგივე შეგვიძლია ვთქვათ მამუკაზე, იმიტომ რომ მამუკაც შრომობს და იმ დღეს საუბრობდით ზუსტად, რომ აი ჩაწერის მერეო მთელი საღამო ვრჩებით მე და მე მონტაჟში და წვალობთ, ხო ეგრე? შეიძლება. ანუ ეგ ესე იყოფა რა. თუ ნაკრები თამაშობს და ძალიან დიდია ტემპერატურა რჩები სახლში, იმედში. სახლიდან ვიწყებ დაჭრას, თავიდან ყურებას თამაშის და იქ ლაივში არა იქ დაჭერა ციგია. არა, იქ ჰაილაითები ამოჭრა მაქსიმუმ შეიძლება, იმიტომ რომ ემოციები ფარავს რა. მე შვიდგონებაზე უყურებ, ჭრი, მე სცენარს წერ, ეს ყველაფერი იქ YouTube-ის ილეთები ხა არ მოყვები ალგორითმა არ გაგვიგოს. ხო, იმიტომ რომ ნაგაზე აი დაუბერდი ისეთი რაღაცა, აი პირველი 2 წელი იყო ჯოჯოხეთი. და მე მივდივარ დილი და ჩაწერა რა, 2 საათს გამოვიძინებ და მე წერთ. და მე უკვე მონტაჟეს ერხება მაგრად. კი ბატონო. აი მაგის გამო მარტო მე მონტაჟების გამო უნდა დაალაიქოთ და გამოიწეროთ რა როდესაც. აი ირაკლი კადრში რო არ ჩანს და ყველაზე მეც რო შრომობს. კი ბატონო. ამის გამო იმსახურებს. მე მონტაჟეს რაც ჭირს, პირადად ჩემი გამოცდილები და გეუბნებით, მაგრამ ეცოდება ყველა მონტაჟებისაც ესეთი შრომა უწევს. და მოდი მე მონტაჟებ უფრო რო არ იწვალოს, ამას ცოტა ესე ამოვათრიალებ. რომ უფრო რო არ გაიშალოს. ამასაც მნიშვნელობა ეგეც გადავიტანე ჩემს. მე გადავიტანე ეგ ძალიან სულ. ძალიან დაგვეგრუზა იკა წინა არა, წინის წინა გადაცემაში. კარგი, ერთი რაღაც მინდა ვთქვა მოკლედ, საათი რომელიც იკამ გაჩვენათ, იგივე კომპანიას ჰამას სურს, რომ ჩვენი გამომწერებისთვისაც გააკეთოს ესეთი ლამაზი რამ. თან საქართველოს ეროვნული ნაკრების ელემენტებით. ამას აქვს ძალიან მარტივი წესები, ასე ვთქვათ. აღწერაში იქნება ჰამას TikTok გვერდი, რომელიც უნდა გამოიწეროთ, პლუს ამას ამ ვიდეოს კომენტარებში უნდა დაწეროთ ნებისმიერი კომენტარი, რავი, სავარაუდო შემადგენლობა ესპანეთთან, ან რას ელით, ან წავიდეს თუ არა უნდა ვილის სანიოლი და ასე შემდეგ. ნებისმიერი კომენტარი მოკლედ. შემდეგ ჩაწერაზე, რომელიც გვექნება ამ სანაკრებო პაუზების შემდეგ, მოკლედ ბულგარეთთან მატჩის შემდეგ, რენდომაიზერით, რომელიც ცნობილია ასევე იუთუბერებისთვის. ავარჩევთ ერთ კომენტარს და ძალიან ლამაზ მოკლედ საათს გადმოგცემთ საჩუქრად. შესაბამისად, გირჩევთ რომ იაქტიუროთ, დაწეროთ ნებისმიერი სახის კომენტარი, რავი, წარმატებები გვისურვოთ, თუ გინდათ გაგულანძღოთ, კრიტიკა ძალიან ყოველთვის მისაღებია და შემდეგ გადაცემაში მოკლედ გავათამაშებთ, ან რაღაცა ცალკე გავათამაშებთ და ვიდეოს დავდებთ, რომ ვაჩვენოთ ღიად მოკლედ ვინ მოიგო და შემდეგ შეგხვდებით და ბუნებრივია რომ გადმოგცემთ. კარგი. ეხლა გადავიდეთ ცოტა საკლუბო ფეხბურთზეც ვისაუბროთ. ეს კაცი აქ რომ მოვიყვანეთ ბარსელონას. ეს თემა დავამთავროთ, მაგრამ კი ბატონო. ის ნაკრების თაობა თქვი რომ წავა 2 ციკლის შემდეგ და აი ზუსტად 2032-ის ევროპა უწევს შუქს. ანუ ეხლა არის ევროპა 28-ში ესპანეთი არა. არ ბრიტანეთში არის? ხო, რამდენიმე ქვეყანაში და მე მსოფლიო არის ესპანეთი, მაროკო, პორტუგალია. აი 2 ტურნირი, ეს ვინც არიან ეხლა ყვარა ჩაკვე და ბიჭები რა. მაგასთვის იქნება სავარაუდოდ 90%-ით ბოლო დიდი სანაკრებო ტურნირი. თან კარიერის პიკში რო ვიღაცა დარჩეს ეხლა 35 წლამდე და 35 წლამდე ნაკრებში. პრაიმში იქნებიან, მაგრამ ხო რა, აი მესის პრაიმი ბოლო 35 წელსაკში კი იყო, მაგრამ ყველას ნუ მოვთხოვთ ეხლა მაგას რა. ნორმალური ადამიანების პრაიმი არის ეგრე. და კი გვაქვს იმედი რომ პატარა თაობაც მოდიან ის ბიჭების და მე დარწმუნებული ვარ შეიძლება საერთოდ ძმებმა ყვარაცხელიებმაც ითამაშონ ერთ ნაკრებში და იქ ვარტიშვილი საერთოდ ჯადოქარი არის ბავშვი და თუ სწორად გამithარდა მე მგონი თულად გასაჩერებელი გუნდი ვიქნებით მაგრამ
ამ ბიჭებისთვის ესეა და მე არ მინდა რომ ეს გაიფლანგოს და აი მაგალითად რაღაცა მოხდა ეხლა ხო გამოხდა ნდობა ჩავაგდეთ B ლიგა ერთა ლიგის კიდე მესამე ციკლი Euro 2020 შემდეგ აი მე რა ხდება მე ხო მართლა ხო სადმე ხო არ გაიგებ ჯინჯით ხო არცემ და იმით ეხლა მართლა სასაცილოა ეხლა რა პასუხისმგებლობა რაღაც ელემენტარული არ გელაპარაკებიან ასე შემდეგ და ამ ყველაფერში შენ ვინ გეკითხება კონტრაქტი და ჩავარდა მესამე ციკლი დიდი შანსია ამის აი რა ხდება მე ვის საბრალებენ იმიტომ რომ უყურე ახალი მწვრთნელი მე რომ მოიყვანო გინდ რამას სვანაძე იყოს ვინც ყველაზე პოპულარული კანდიდატი ხა იმიტომ რომ ეს ბიჭები 19-ში და 21-ში მის ხელში არიან გაზრდელები და იცნობს ანუ რა ამ ბიჭებს ყველას და აი უცებ მოიყვანე ყველაზე მარტივი ვარიანტი სვანაძე გამოდის რომ ერთი ციკლი იქნება მსოფლიო 2030 ჩაიბარებს და იქ რა უნდა მოასწროს იქ ხო ძალიან რთულ სიტუაციაში აღმოჩნდება შემდეგ ახალი მწვრთნელი მე უკვე მართლა აჯობებს რომ ჟანდამას არ ჩესკიდეს ან იოლე შეიძლება ვიღაცამ თქვა ასე რა იმიტომ რომ ის კაცი იქნება არ ვიცი იმის ადგილას ყოფნას არავის არ უჩვენებს ხო ახალ მწვრთნელსაც ადაპტაცია სჭირდება აი ხო არ მოთხოვე ხო სოფლიოზე გაიყვანეო საქართველოს ნაკრებს არასდროს რო არ ყოფილ ხო ეხა მიდი და რანამოს უნდა მოთხოვო რა აი მაგრისკებს ხედავ რა მე ვიძახი სულ ეს რაღაცას რომ ნაკრები ჩვენი ნაკრების მოთამაშეები ბევრად უფრო განვითარდა ვიდრე სანიული თვითონაც რაღაც ამბავში კარიერა მოიწყო ჩვენი ტრამპლინი ძალიან კაი აქვს იმიტომ რომ ბევრი ბექგრაუნდი არ ქონდა დიდი არაფერი თან კონფლიქტური ბექგრაუნდიც ქონდა რაღაც პონჩი ბორდოში ხო მე ისეთი რაღაც გააკეთა აქ საფრანგეთში ნორმალურ გუნდს ჩაიბარებს კი ლიგა 1-ის რომელიმე გუნდს ჩვენ გერმანიაშიც არ არის ბუნდესლიგაში ხო თან ცნობილი კაცია ბუნდესლიგაში თავარი სანილს ცირა არ მოვიდეს რომ აი ეს წყალში რო ხტებიან აი დეინ ეს რო არა აი ეს აი აქ არის ჩაწეული და რაღაც მომენტში თუ ამოიწევა ისეთი კაი გაფრენა აღარ ექნება სანიოლს და აუ მე მგონი ხო რა იქ შები გვაქვს კი ბატონო ლეგიტიმური შიშია მაგის ყველაზე მეტად მეშინია რომ აი ეს თაობა ვერ წინა გადაცემებში ვთქვით რომ აი ყველაზე არაადეკვატური ფრაზაა და ჩვენ ნაკრებს ერგება სოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო მოთამაშეს ვერ ვიყენებთ ხუჭა კვარაცხელიას ვერ ვიყენებთ აი ნუ თამაში ისე გაიulis რომ ერთი დრიბლინგიც არ აქვს რომ აი ვიდი აბა ხუჭა რას იზა არ არის ეგეთი მომენტია თამაშები არის და გავს ძალიან ხუთუცველიან ნაპოლის მსგავსებით აი მარიო რუი როგორ პასრო არაძლევდა აი ყვადაღებულდება რომ იყო და აი ტიპი დგას მარტო ფლანგზე და არავინ არ ეთამაშება რა არ აწყობენ მასზე თამაშს არა ხო ხან ტაქტიკაა პრობლემა ხან მარცხენამცველი ვერ ყავს ისეთი როგორი სჭირდება და მაგას ღრმად რო ისაუბრებ დიდ დროს წაიღეს მაგრამ ჩვენ რა პრობლემას ქონდა დაგვიბერდა უკან ხაზი იყვნენ პლუს ამას ასაკთან ერთად ნელები და რეალურად ჯერ სანამ სისტემას მოანგრევდნენ უნდა შეეცვალა კადრები იქნება ეს სხვა უფრო სწრაფი გოგლიჩიძე სწრაფია იქ შეიძლება დროებით კაკაბაძე გამოიყენო აგერ არიმანიძე გამოიძახეს არიან ლაცავიძეს იმედი მაქვს ძალიან გაიხსნება საზონოვი იმედი აღარ დაიმჭრევა და ტორინოდან წავა ეტაფესთან სადღერ მოასწრო რეგისტრაცია ანუ იყო შანსი და ვერ გამოვიყენეთ ეს ასაკოვანი ხალხი დავტოვეთ იქ ვინგბეკად ლოჩოშვილი საწყალი გავიგერო ჩეხეთთან საჭირო იყო იმიტომ რომ კალათბურთელების გუნდი ყავს და ჭირდებოდა 11 მაღალი კაცი ესპანეთთანაც გავიგე პორტუგალიასთანაც კი ბატონო მაგრამ უკრაინასთან ჩეხეთთან ალბანეთთან ვერ გავიგე ხა რა ის შენგელია რო არა ნაკრებში არავის არ უჩნდება კითხვა ხო მაგალითად რატო არ არის არ გასუხობენ ხო ეგ კი არა კონფლიქტი რაღაცა მოხდა მან და წელიწადნახევარი გავიდა ეურო 2024-დან და შენგელიამ რატო არ ითამაშა ეს ვერ ამოხსენით თელმა ერმა ანუ ტრავმა არ ქონდა სკამზე იჯდა იქამდე შენგელია იყო ლუქსემბურგთანაც და საბერძნეთთანაც და მერე წკაპდა გაქრა აზაროვი საერთოდ არ წავიყვანეთ და ნუ ლოჩოშვილი იყო მარცხენა ლატერალი ხო ნუ ძალიან ბევრი თემაა და ძალიან რთულია რომ ეგეთი კარგი რაც არის ეგეც ეგ ამბავიც ვთქვათ რა რომ ძალიან ნუ ეხლა 4-ზე რო იძახი ძალიან ბევრიო ცოტა ისე ჟღერს მაგრამ ძალიან ბევრი კარგი მარცხენა მცველი გვეზრდება კი საბა ხარებაშვილი იკა დამეხმარე ჩინჯოლავა ალბათ აბატაძეა თუ არა ეგ არ არის მარცხენა მცველი აბატაძე არა მარცხნივ ერთია დინამოს აკადემიაში იზრდება ფილაური არის ესეთი ბიჭი ფილაურიც ისეთი ნიჭიერია რომ გუნდი იწყებს შეტევებს მარცხენა მცველის დახმარებით იმდენად შენობით არის ბურთთან და ეგ ბიჭი რომ ერთ-ორ წელს წამოიზრდება
ხარიბაშვილს მაგარი კონკურენტი იყოლება ნაკრებში, მაგაში დარწმუნებული. და აზაროვი არსად იმედია აზაროვი აზაროვი მე მგონი თავის დროზე ჩვენას ზვესდადან არ უნდა გადასულიყო შახტარში. ეგ იყო მცდარი ნაბიჯი რა. შახტარში იმდენი ბრაზილიელი ჩაყავთ, შენ ოდნავ რამეს თუ დააკლებ, ეგრე ჰოპ სკამზე გადაგახტუნებენ უცებ. და კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი რაც არის, ნახე ერთ-ერთი პრობლემა რაც შეიძლება არ არის პრობლემა, მაგრამ რაღაც პონჩი პრობლემაა რა, რომ საქართველოს ნაკრების 23 კაცი რო შეკრიბო, ორი გუნდელი არ არის. არავინ ერთად არ თამაშობს. ხო. და ირაკლი აზაროვს და ხვიჩა კვარაცხელიას მთელი ბავშვობა იქ აქვს გატარებული რა, მოედნის მარცხენა და ფლანგზე. ეტყობათ მინდორზე ეგრე. კი, მინდორზე ეტყობათ და აი ეგეთი ხო ვითომ ძალიან პატარა ნიუანსია რა, ეხლა არც ისე ფრენლისთვის ძალიან დიდი არა უფრო ისეთ ცოტა ისეთ ენაზე რო ავხსნათ, აი FIFA-ში რო ქემისტრია. ხო. აი ეგ არის რა, აი ეგ ქიმია ბევრ რაღაცას ცვლის მოედანზე, პატარა მომენტებში, პატარა დეტალებში ცვლის რა, რომ იმ წამს არ კარგავ, რომ ეხლა ეს რას იზავს, ანუ ერთად რო თამაშობ და მთელ დროს ერთად რო ატარებ, რო გარბი ხარ, იმას რო უყურებ ზუსტად იცი, რომ ეხლა ეს იქშევა და მე აი ამ ადგილას უნდა ჩაურბინო და აი ეგ მაგის ნაკლებობაც გვაქვს რა. მაგიტო ზუსტად საკლუბო ფეხბურთში გაცილებით მეტი ქემისტრის მქონე, რომ ეგ ტიპები 24 საათი ერთად ვარჯიშობენ. ხვიჩას ეგ განსაკუთრებით ჭირდება, იმიტომ რომ ვარ საქართველოს ნაკრები და ვიღაცა რო გვეთამაშება და რო გადახედავს სტაფი რო აბა ვინ უნდა გავაჩეროთ? ხვიჩა უნდა გავაჩეროთ. კიდევ ვინ? მერე მოდის ჩაკვეტაძე, მერე მოდის მიქალკოზე, მერე მოდის მაცხრაცულად ყოსკომი, არ უნდა გაჩერება ამას. კაი რა. 4 კაცი აღარ ჭირდება ხვიჩას. მოდის სამი. ის ახარ პორტუგალიელი ცველი პენალი რო აიკიდა, თორე რაც გიქნა ეხა, ეგ მე ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ შეგვისწავლეს და ეგ შემთხვევითობა ვერ იქნებოდა ეხლა. არ ხდება შემთხვევით სამჯერ. შეიძლება კიდე მე-4 და მე-5-ი უბრალოდ არ გამოჩნდა კამერაში. მესამე შემთხვევით გამეორებაზე დავინახე დემირელი კიდეიშვილი ყოფილა მეთქი რა უყურებ თამაშს გამეორებით ეგ ანუ ეგ მაგაზეც იმას აუქროთ რა ცოტა ხანი მაგ თემასაც დაუბრუნდი მე მქონდა ეგ იდეა რომ თქვენ საკლუბო ფეხბურთზე საუბარი არ გდომებია არა მინდა მაგრამ ერთი ესეთი კითხვა ხო კაკაბაძე არის კიდე ხელშეუხებელი კადრი მარჯვნივ და ეგეც დათვური სამსახური არის მისთვის იმიტომ რომ 8 წელი არ შეიძლება არც კლუბში და არც ნაკრებში რომ კონკურენციას არ გრძნოდე უცვლელად ვერ განვითარდება ყველა ფორმაციის გუნდში ძირითადი წევრი კლუბში რო აქვს ის კონკურენცია და რომ მოუკლოს კანზე რო იჯდა და ეხა მაგიტო არის კარგ ფორმაში კლუბში და აქვს სტატისტიკაც მაგრამ ნაკრებში ეხა ამდენი ციკლი ხელშეუხებლად რო ხარ რა ვიცი გიჟია რომ ბრაზილიაში არ ხდება ეგრე ეხა არგენტინაში და რონალდოს არ აქეთ ბუბუნება და იმას რა ქვია უცნაურია და ერთი აი მოდი რა პატარა კითხვა თუ გინდა მე ამოვუწრა არა მიდი კაცო ანუ ანახე თურქეთთან თამაშს რო დაუბრუნდეთ და კუთხურებს რა. ხო არ ფიქრობ რომ პერსონალური დაცვა ჯობდა კუთხურებზე რა. ან როგორც მინიმუმ შერეული, იმიტომ რომ რეალურად თურქებს არ ყავთ აი ჩეხებისნაირი და არ ყავთ ბურთელების ყავთ 2-3 კაცი. დემირელი ყავთ ერთი. ხო რა. და ის ბარდაკჩი. ხო, ბარდაკჩი. დემირელი პირველი ნომერი იყო მან ხიფათის სამში. იმიტომ რომ თავი ჩამოშორდა რაღაცა ყავს ახლა ჩვენც მეტნაკლებად მაღლები და მოდი ამათ დაეჭირათ რა და დანარჩენებს შედარებით ტანდავლებს ზონაში ჩამოყალიბდა. სხვათა შორის გოგლიჩიძე გამოვირჩევა მაგ სტილით რომ ანუ აი ხო არა კუთხურს უაწვდიან პატარა საჯარიმოში მეკარის წვნელი ავალეს ვიღაცას მაღალ მცველზე ვარანში რომ დავალო აი ამ სივრცეში გააკონტროლე ყველა ეს არა ვიღაცა ის არა რა ნისტელროი არა ყველა გააკონტროლე მაგაში ცოტა მოიკოჭლოს გოგლიჩიძე იმიტომ რომ კარგავს ხოლმე რა მაგრამ ერთ ადამიანს თუ ჩააბარებ აი ესე ამოიდებს აი მოგუტავს რა შეგიძლია რომ მიაბარო ესე დემირალი მაგალითად გადაანაწილო მაგრამ არ უმუშაობს სანიორო ძალი არ არის მარტო ეგ მისი ბრალი არის მაგრამ ეს რო ხდება 2000 რაღაცა წლიდან და რო დაიწყო და მეგონი 1900 უფრო სწორად ხომ იქნება არ მუშაობს არავინ და არ თხოვენ ეხა და რო არ თხოვენ და შენც ეხა რო არ ხარ რაღაცა ანჩელოტი და მოხდებიდან რა კი ბატონო არ გააკეთა მონტელად ჩაუჯდა აქედან ადვილია ეს ჩაატო თურქეთს ნაკრებს ახასიათებს საერთოდ ძალიან დეტალური შესწავლა და იყენებს ხოლმე როდესაც თამაში კარგად მისდის ბატონო ირაკლი თქვენი სტემართვით ლუდის გალაქტიკის ბიჭებს მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა და ეს მერე კადრი დავიჭიროთ აი რაღაცა გვაჩვენეს მამუკა ბარსელონას გულშემატკივარი ხარ კი 2000 წლიდან სტაბილურად ვინ შეგაყვარა ბარსელონა იმპერიაში ჯგუფში ჩებოდით ხო და აი მაგიტო დავსვე კითხვა რომ სიყვარული იყო კლუივერტი რივალდო
კარგი. აუ რივალდოზე ერთ რაღაცას და აი ისტორიაში ქექვა დავიწყე ღრმა და ის გოლის თავის კადრი რო ნახე და ის მატჩი აი იმ მომენტში რეალი არ ბძულდა ისე დეტალურად და აი მან მაგრად მოვიწამდე რა რომ მეთქი აქ რა ხდება რაღაცა ისეთი ხდება რომ არ მესწოდა და ცოტა გამიწვდა და მე დავიწყე და ეხა არ მინდა ეხა რეალის გულსმატკივრის პატივს და შევაზულებ თავს დეტალებში რო ჩავიდე ერთ რაღაცას წაგვართვეს და ეგეთი არ მინდა მაგის მოყოლა ერთ რაღაცას დავამატებთ რივალდოზე რა მე მყავს ბებია რომელიც არის 88 წლის ოღონდ ფეხბურთის იცი როგორი აი ფანია რომ ну თანამედროვე ტელევიზორი არ აქვს და საკაბელოზე და ღამის 2 საათამდე ლივერპულის ფანია ღამის 2 საათამდე იჯდა სახლში და ელოდებოდა რომ ლივერპულის ანგარიში მეთქვა რა და მამარდაშვილი გადავიდა თან მამარდაშვილი გადავიდა და აი ამზაფხულს ქონდა ერთადერთი ოცნება რომ აი მამარდა ვნახო და ეხლა ცოტა წნევები აქვს ისეთი თამაშებია მაგრამ რეალთან ხო უყურებდა ჩემპიონთა ლიგაზე კი არა ამასაც უყურებდა მატჩი ქონდა იქ რეალთან 1-2 არ ელოდა და ნუ ეხლა ბებია ჩემ ფეხბურთს უყურებს 68 წელია და რაღაც მომენტებში ძალიან კარგი დაჭერები აქვს რა ანუ ისეთი დაჭერები აქვს რომ ეგ გამოცდილება ჭირდება და რივალდოზე თქვა აი ყველაზე მაგარი რაღაც მითხრა რა და აი ყველგან მინდოდა რომელიღაც გადაცემაში რომ ჩამეკვეხებინა და აი არ ჩამოვარდა თემა და ეხლა რო თქვი გამეხარდა ისე თამაშობდა რივალდო აი ფეხბურთს რო უყურებ მოთამაშეები ბურთს რო ურტყავენო აი რაღაც ბურთის ხმა ხო ისმისო ან იმდენად რბილად თამაშობდაო რომ აი ბურთს ისე ეხებოდაო რომ ბურთის დარტყმის ხმა არისო რა და აი ეს საინტერესო დეტალია ხო აი ხო რა როგორი ისა კეჩი რა რომ აი ხო და ეგ არის მაგიტო რივალდო მინდოდა რომ რივალდო სადღაც ვიღაცას ეხსენებიდა და ეს მომეყოლა ბოლო 1-3 თვეა და კი ბატონო არავინ არ ახსენ აბსოლუტურად ყავდა სტომრად და იმ გენერატვაც არ თქვა რივალდოს ფანია და იქაც არ თქვა მე იმის თქმა მინდოდა ირაკლი რომ კომენტარი რო უნდა დაწეროთ ამ ვიდეოს ქვეშ და შანსი რო გაგვთ იმისა რომ ძალიან ლამაზი საქართველოს ნაკრების საათი მოიგოთ ეგ უკვე გითხარით და რადგან მამუკა ბარსელონას გულშემატკივარია და ჰამაჯიმ თქვა რომ მამუკასაც არ მინდა დავწყვიტო გულიო აი ეს ხუთი რომელიც რეზის მინდა ვთხოვო რომ რეზი მოგვაწვდის დაგვეხმარება ეს არის მამუკასთვის და მინდა ვთხოვო რომ აქვე გახსნას თუ ძალიან არ შევაწუხებთ რომ მაყურებელსაც ვაჩვენოთ unboxing-ი გადაგიღია არა აი პირველი unboxing-ი ეხლა ეს სავარაუდოდ აი ესე გვერდებზე გადის unboxing-ს TikTok-ზე არ ვიღებ სხვა რამეს ვიყენებ უფრო TikTok-ს აჰა ეხლა რომ იმის გაიჩითოს რეალი ხო არა რაღაცნაირად ხო ნამდვილად საზოგადოება ვაი მე რა ხალხია ვანახოთ კამერაში კი ბატონო ამას ჩამოვწევ კრუიფი მესი ეს ცნობილი ფოტო კროსბურთი და აქეთ ეს არის პუიოლი და ეს ალბათ გვარდიოლაა თუ არა არა რივალდო 11 ნომერი ხო ზურგიდან არის კი ბატონო საოცარია მადლობა ჰამაჯის ძალიან მაგარი არის მაგარი ნამუშევარია დიდი მადლობა აღწერაში იქნება მოკლედ ამ ძალიან კარგი ადამიანების გათამაშებაში მონაწილეობას მიღება ნამდვილად დღეს კი ესეც მამუკაც დავასაშუქრეთ მოკლედ დიდი მადლობა და მოდი ახლა თანამედროვე ბარსელონაზე გითხარი 1-2 სიტყვით იმიტომ რომ და მე მაქვს ერთი ძალიან აიწონა სეზონი აქვს და საათ შორს არ წავიღოთ იყოს ხო მე მგონი არ შეგვიშვეს კლასიკოზე მქონდა ყინეული ვიდეო მე კალატოსაც გაუმართლა და ორშაბათობაში ვიყავი მაინც და მაინც წაგებულ კლასიკოზე მეთქი აი შური უნდა ვიძიო და განმეორებიცე თან მაგრად ჯერა რომ მოუგებენ განმეორებიც ну ეხლა მე ჯერა მაგრამ რა მოხდება ეგ არავინ არ იცის არა რაც შეიძლება ითქვას წლევანდელ ბარსელონაზე საშან რაც მოხდა ის საოცრება ინტერთან ბევრი მიზეზი ჰქონდა ხო მაგალითად იქ ფლიკმა შეცვლები დააგვიანა იამალი ბავშვია და როგორც ანრიმ თქვა არ წაიღო აუტისკენ ბურთი კვარაცხელიდან განსხვავები და ასე შემდეგ არაუხო ჩვენი აქილევსის კურსლია და ასე შემდეგ წყალბადის ბომბია ეგ კაცი მაგის იმედად ყოფნა ძალიან ძნელია მაგრამ თავარი რაც იყო დუმფრისმა მოგვიგო ეგ თამაში იდეაში რაც არ უნდა საკუთარ თავს დააბრალონ და იყო შეცდომების კასკადი ბალდეს არ ყოფნა იქედან ვიხსნე ეს მე ხერალ მარტინი ადვილია და მიდი ორი გოლი გაიტანა მეგონი და ასისტი ჰქონდა არა სამი გოლი დუბლერში არა ერთი გოლი ორი ასისტი ორი გოლი ორი ასისტი ტურამს გაუკეთა საგოლე პასი კამპანოზე და კამოზე კი არა ერთი გოლი გააყდა ბარსას და
რამდენი გოლი გავიდა იმ მარცხენა ცოლის დაყოფის გამო ხო? ანუ გუნდს არ ქონდა სიღრმე. შარშან დაახლოებით იანვარი იყო თვარსები, თებერვალი. პირდაპირ თქვი რომ აი ამათ მეთქი ვიღაცა დაიმტრევა და წააგებ. არ მე ეხაც ჯერა და ბევრი ცოტა ღიმილით უყურებს პარის სენ-ჟერმენის ხა მორთერთის მერე უკამზე. უკამზე არა. უკამზე ვერ აჭირა. ყველას ნოუკამპი აკერია პირზე. მაგრამ შარშანდელი ბარსელონა რო შეხვედრა და სრული შემოიღო ფინალში პარის სენ-ჟერმენს გონია რომ უგებდა. საოცარი ფინალი დავკარგეთ და აი შენი ბრალია. მე მიუხენში ვიყავით ალიანს არენაზე ფინალში და მეთქი რა ბანძობას უყურებთ. კვარა მაინც გაიტანოს გოლი მეთქი ეს რა არის? ლიგა 1 გაიჩითა რა და კვარა რო გაიტარა მეთქი. კვარამ რო გაიტარა მაინტერესებს ყველაფერი. კვარამ რო გაიტარა მაგით ვარ წევარ ახლა საფლავში თორე 5-0 და კვარა ეგრევე გული მიმწყონებს. ინტერეს კომაგებში ვიჯექით და ჩვენს გაგვიმართლა ახლა. კი, ინტერეს კომაგები გამომიყვანეს ის თავზე ხელაღებული ვიღაცა გიჟი, მაგრამ არა იქ 2-2 რო ყოფილიყო, უეჭველი ვიღაცა ჩამარტყამდა. იმიტომ რომ მეც ახლა გოლზე და გადავხვდი და არ მაინტერესებდა ახლა. ვიღაც იტალიელები. არა ინტერმა მაგრამ 5-0-მა მაგრა გვიშველა რა. მაგრა გვიშველა. საშინელებად ხნა ინტერმა კურვანორც არ მიყიდა და ეგ საერთოდ სხვა თემა. ხო და ბარსელონას დაუბრუნდეთ. ბარსელონას დაამაჯობეთ. რატომ მოუყევით ეს ამბავი ინტერთან ესე დეტალურად, ხო? რომ ის იყო. წელს რო დაიწყო სეზონი რა უნდათ ამათ, ხო? უნდათ სიღრმე შემადგენლობაში მარცხენა მცველი. სკანძა ვიღაც ისეთი რა. მე მაგალითად მეღადავებიან მეგობრები, საღადაო ისე ნახევრად ხუმრობით რა. აი მან დავა რო იყო თუ იცით ატლეტიკოში ხა არის სანდერლენდში რა. ანუ ეგეთი ტიპი რო ყავს ჩემპიონატში, რომელიც არ არის ვარსკვლავური იმის, აი ახასიათებს კლუბებს, ბევრი კლუბი ჩამოთვალ შეგვიძლია, რეალსაც ნაჩო ყავდა. ნუ ისი გაზრდილი იყო. ფეხბურთელი რომელიც რამდენი პოზიცია იოშკო გვარდიოლის ვეძახი მე ეგეთი ტიპს, ცენტრალური მცველია და თამაშობს მარცხნივაც. უნდია კიდე და შემდეგ. ეგეთი ტიპი უნდა ყავდეს სკამზე, რომელიც ტრაუმების შემთხვევაში შენ დაგაზღვევს და არ დაგღუპავს. პირიქით შეიძლება წინ ვერ იმწინოს, მაგრამ დადგება რა. კაცურად დაკეტავს იქ რა. აი ბარსელონას ეგ აკლია, ეგეთი სტილის ფეხბურთელები ველოდი რომ რაღაცას ცოტა რაღაც 20 მილიონად 15 მილიონად ვიღაცას იყიდნენ რა. და რა მოხდა? ინიგო მარტინესი გაუშვეს უფასო. წავიდა საუდის არავითარ. ყველანაირი ჭორის გარეშე რა, გათენდა და ინიგო მარტინეს წავიდა. ინიგო აუ მე ვეღარ გავხაჩავ თქვენთან, გული ვერ გაუძლებსო ამ ფლიკის ამოწეულ დაცვასო და თან ამდენ ფულს მე ვიგადამიხდისო საუცარებაში და წავედი და კაი წადი. საერთოდ სად წავიდა რომელ გუნდში? ეგეც არის სად. ნუ ნახო ახლა. სადღაც ალნასრშია? ალნასრშია, რე? ალნასრშია. და ხათაშო იქაც რამდენიმე ვიდეო ამოაგდეს Instagram-ზე იყო აი დაცვის ხას იქაც როგორ აკონტროლებს და იყო ტრენერების ზღვრა კომენტარებში. ეგ კაცი იყო, ანუ როგორი ტიპი იყო, ისე მინიზე ხა ყველას გითამაშიათ და თუ ყოლიათ ისეთი გუნდელი, ვინც თეი თამაში რაღაცებს გაიძახოდა, თან ბურთიც ესმოდა. აი გუნდი რომ მიყვება რა. დაცვაში ეგეთი ტიპი თუ ყავს, ამ კაცს მიყვებოდნენ. კუბარსი წელს აი საერთოდ არაფერ თავში არ არის ამის გარეშე. იმას აი ესე ყავდა რა, დაჭერილი და იდგნენ ერთად და არაუხოსთან დააყენეს, გარსიასთან დააყენეს, მოსიარულე შეცდომა არ ვერ თამაშობს. მესმის. და ამის როლი ვერავინ ბოლო პერიოდში გამოჩნდა, რომ გარსიას დაუპირა ამის როლის მორგება, მაგრამ გარსიას ის რა პროგრესის განიცადა, ჩემი აზრით, ეგეც თავის თავს გადაახტა. კი, და რაღაც მაქსიმუმს მიაღწია. აბსოლუტურად უნიჭო ფეხბურთელი იყო და საიდან ამოქეხა თავის თავში ეგძალა. მე გვარდიოლა რო კაც გაუშვებს, იმ ფეხბურთელის მე აღარ მჯერა რა. ნუ პალმერი გამონაკლისია, მაგრამ პალმერი რატო გაუშვა ეგ არის. პალმერი საჭიროებიდან გამომდინარე უფრო გაუშვა მე. შეიძლება ტრაუმებისგან მიდრეკილი იყო, ეგ იცოდა და მოიშორა, არ ვიცი. ალმენი ნუ იქ ფოდენზე გააკეთა და იმაზე ოსკარ ბობზე გააკეთა, ძალიან დიდი აქცენტი რა და ვეღარ ჩავტევოდა. რაღაც კითხვა ქონდა იქ? კი, არა, სანამ იქამდე გადავალ. დაცვის არ მაქვს იმედი ბარსელონასი ამ სეზონში რომ ჩემპიონთა ლიგას მოიგებს დაცვისგან. ხო, აი ლა ლიგა ახლა აი გატრუხებულია რომ ეტყვიან აი ეგ არის, ანუ ამდენჯერმე მოიგო. ცოტა შეიძლება არაადეკვატური კითხვა იყოს, მაგრამ ბევრგან შემხვდა. ხომ არ არის ფლიკი ერთი სეზონის მწვრთნელი? ერთი სეზონის მწვრთნელი და არსებობს ფლიკის მეორე სეზონის სინდრომი, ბაიერნში გამოჩნდა ეგ ძალიან კარგად. ფეხბურთელებს ემართებათ აი გადაწვას რო ეძახიან. ეპიდემია ტრაუმების პარის სენ-ჟერმენმა გააგდო თუ გახსოვთ თამაში. აი 7 კაცი აყდა ზეითარის 8 და ბოლოს აი სანეს საოცარი ბურთი გააფუჭა პარიზში, თორე აგდებდნენ. და მე დაბრუნდებოდა ლევანდოვსკი და ხალხი მონსტრები და მოიგებდა ძალიან ადვილი თამაში იყო. მაგუნც ვერავინ გააჩერდა რა ყოველდღე შემადგენლობა. ვერ გაძლო, ამიტომ ფლიქს ჭირდება ღრმა შემადგენლობა, ვინც შეუსრულებს ამ დავალებას, იმიტომ რომ მე ხა ველოდები მაგრად კიდე თუ დაუსწრებ ფეხი პრესად აწובה და ეკითხებიან რომ ხო არ შეცვლით ოდნავ სქემას რა. ხო, ძალიან ხშირად ეკითხებიან უკვე. 5-3-ზე გადადებ კი არაუნებიან. ცოტა ჩაწიეო ხაზი, იმიტომ რომ სელტასთან თამაში რო უყურე და
ამ სეზონში ჰაილაითები დაჯექ ჩარტე, ყველა გოლი გავს ერთგვარად, ბარსელონაში რომელიც გადის. არ ჭირდება მეტოქემ წორთმენას, რომ აი რაღაცა ალგორითმები გამოიყვანოს, შენ ჩაურბინეთ რუმანევრი ის უკრიდან შეირმეს და გადაუგდებენ და ქსიო გოლია. ამას აკეთებს გოლი არის 1-1-ზე გადის მარჯვენა მცველი და აქეთ ვიღაცა ეს. შარშან გაგვიკეთა ერთადერთ ხელს სოსიედად. განოიტას ერთადერთი გუნდი იყო ინტერმაც უბრალოდ გადალახა ინტერმა ანუ იქედან გააკეთა ფრთხილი არ ქონდა მხითარეას მოჭრილი იქედან მარტინი ვერ დარბო ვერ ეწეოდა ცენტრალური მცველის საგნაგობა აკაც და ფაგზე რატომღაც ო რა წელს თან აი ეს იამალის იმაზე ვსაუბრობდით და ბარემ თქვათ იამალის რაღაცაზე გინდოდა თქმა იამალის შემთხვევაში ცოტა რთული პერიოდები რო აქვს ძალიან საინტერესო დაიფთხვა კლასიკოს წინ რო ეს ჰაიპი აწია და რეალს გადაუარა და რა უნდა და არ ვიცი ანუ მე დადგმული მეგონა თავიდან რა იმიტომ რომ ხელოვნურად დაძაბეს მეთქი რომ ინტერესი შექმნილიყო შარშან 4 კლასი გამოუგეს არ ვიცი რა ყველანაირი სცენარით მოუგეს და გამოვიდა და ეს ფერ აი ვინ ესპანიოლივით მოიქცა რა და იმის მერე რო წავ იმ გოგოსაც დაშორდა ნაკრებშიც არ ჩამოდის ნაკრებშიც არ ჩამოდის ჩამხელობის ხრი დაიწერა ეხა კი რაღაცა მოიგონეს წავები მაგრამ კარგად მიდის პუნალობა სწორად და დამაიმედებელი ნიუსები გავრცელდა რომ აი ესე დაბრუნდა და გოლების გატანა დაიწყო სტაბილურად ეს აღნიშნა აღარ აქვს და აი ეს აღნიშნავს ყველა გოლს გერბზე და ანუ საერთო ტიპი შეიცვალა ეგრევე ანამდე კიდე რაღაც ჭორები იყო რომ იმ გოგოს დახმარებით ტელეფონების მისახელზე გადატანა უნდა და ოჯახს წაუყენა ეგ ულტიმატუმი რომ აი მე გავიზარდე მამი და სავარაუდოდ აი ესე პუტა რომ წამოარტყეს კეფაში აი ეგ მომენტი იყო ალბათ აი ეს მამა წამოარტყამ და ის მე მგონი ამაზე არანაკლები ანუ მან ის თემაა რომ იმდენად იდიოტი არ არის რომ ვიღაცა დროებით girlfriends გაატანოს მილიონები ხო ეგეთი სულელი არავინ არ არის ალბათ შეიძლება ვიღაც იყოს მაგრამ და დალაგდა ტიპი სამ დღეში კლასიკოს აკების მერე აი ესე რო იყო ცხოვრება უცებ ძველი იამალი გაიჭით მაგრამ გუნდი რამდენად იქნება ის გუნდი ისევ თან აი რაფინია ჭირდება ძალიან ბარსელონას იმიტომ რომ ფლიკის ტაქტიკაში რაფინიას აქვს ძალიან სერიოზული როლი იმ სეზონს თუ გაიმეორებს ეგეც კითხვის ექსიგიჟე იქნება იქ თუ გაიმეორა რა უბრალოდ მნიშვნელობით რო იყოს იგივე მნიშვნელობის ეგ არის მთავარი მენტალური ლიდერი ბრაზილიასთან ბრაზილია არგენტინა რო იყო იქ რომარიოსთან ინტერვიუზე დაიღუპა თავიდან ხო გადაულითო რო თქვა ხო იმის მერე შარშან კი ინტერსაც გაუტანა გოლი მაგრამ ის რაფინია აღარ იყო ბრაზილია არგენტინის მერე აი ხასიათ დაკარგა თვითწვენა რაღაცნაირად რა ეს სეზონი რო დაიწყო იამალს და რაფინიას დააბრალა სახელაგვარი არ თქვა ეხლა ფრიკო მაგრამ მიანიშნა რომ გუნდურობა დავკარგეთ ეგოისტები გავხდით და ჩვენ ამის გამო შარშან არ მივიღწევი ამ შედეგისთვისო პირდაპირ დააბრალა ფეხბურთელებს და ანუ ეგ შემთხვევითი არ იყო რა და ცოტა მძიმე სტატუსი იყო და იქ ლევანდოვსკი დაბერდა ტრამვები ეხლა არ ახალგაზრდდება ეს კაცი ერთ-ერთი რაშფორდი დაემატა და რას უნდა იქნა იმას აკეთებს მაგრამ გამოვიდა ისე რომ შეუცვლელი ფიგურა გახდა და ესე მალე არ ველოდით მაგას ტრამვების გამო მოხდა ეგ ამბავი თორე სკამიდან რაშფორდი ამ ფორმით ძალიან მაგარი კადრია ძალიან ბევრად უკეთესი იქნება გუნდისთვის კი კარგი და ერთი ისეთი ჩემი საყვარელი კითხვაა რა ყველა დროის საუკეთესო 11-ეული მინდა რომ შეადგინო ობიექტური თუ სუბიექტური სუბიექტური ჩემთვის რატო არასდროს არ გიკითხავს ეგ შენ გადაცემის წამყვანი ხარ და იმიტომ ეხლა მე სუბიექტური რომ დავასახელე კეთს ფამყავდა სტუმრად და თვითონაც დაინტერესა ისე გადამიარეს კომენტარებში რომ ეგეთი სუბიექტურობაც არ შეიძლებაო რა და მოდი ესე ვიტყვი რა მართლა არ მიყვარს ეს კრუიფის აღდგენა და ყველა წირო დგას და ორი მცველი უკან და რაღაცა და თუ ასახელებთ აი გემოვნებით ვიტყვი ნოიერი კარში ფეხი თამაშის დიდი მოტრფიალე ვარ და ნოიერმა რეებიც ჩაიდინა ძალიან ბუფონი ყოველთვის აი გოუთს ვეძახთისულ და ალბათ ან მეკარე და ბურთის აღება და სეივი რასაც ქვია ბუფონი მაგაში არის პირველი კი ბატონო ისეთები აქვს ჩადენილი რომ თული შეიძლება გამარა ნოიერი ეს თანამედროვე ელემენტებით მაგიტო ნოიერს ვიძახი ნუ დაცვაში ალვეში მარჯვნივ ყველა ვარიანტში კონკურენტო არის ოიოლი მეყოლება შუაში ეგ არც რა თქმა უნდა სუბიექტურად არაფერ დაეწონებოდა მაგრამ გოუთობაზე ვერ ქაჩავს ნესტა მეწყვილად და მასენა ფლანგი მეყოლება პასიური დავაყენებ მალდინის მარსელო კი მაგრამ აი მალდინის მაგრამ გაიდირკები მე ესენი ორივე გაიქცევა წინ ვინ ალვეშიც და მარსელოც წინ გაიქცევა და იქიდან კი ეგ რისკი არის ხო მაგრამ უყურეთ მასენა ინგერი არ მყავს მე ჯერ სადახარ ხო ოკეი ეხა იწყება სუბიექტურობის ქარიშხა ნახევარ დაცვაში ბუსკეტსი ინიესტა და ზიდანი ოკეი ბოდიში შემეშალა ჩავი ზიდანი და ბუსკეტსი უგორი ახდება ინიესტა არის მარცხენა ვინგერად აწეული როგორც პეპი წევდა კეიტა არ უყავს ეხლა აქ ეხლა
ო და ნუ წინ მესი და კიჭა რონალდო. ეს არის ჩემი ძალიან სუბიექტური ნაკრები. მოიცა ერთ წამს ერთი კაცი გამოგრჩა. არა, მარტინ ვინიესტა ბუსკეტსი დატოვე? კი, დავტოვე. მარჯვენა გარემარბი მესი და 9 ნომერზე კიჭა და მარტინ ვინიესტა. ეგ T90-ები რო იცვა ინიესტას. მან და ხანდახან მარსელო კარლოსზე ფიქრობდი, მალდინი იმდენად მევასება. მე პერსონა და ყველგან რო თამაშობდა, რომ ცოტა ბალანსის ამბავში დაცვაც მალდინი. სიამოვნებით ნახავდი ამ გუნდს FIFA-ში მაინც, რომ აი კარგად რო აიწყოს. არა ძალიან სუბიექტური და რონალდინიოზე და ანრიზე მიბნელდება, რომ უყურებ ისე მიყვარს ორივე, რომ საწავიღო, სკამზე შედან ორივენი. ხოთქო მესიმ სხვათა შორის მეგონა რომ არსებობსო რომ ამ ადამიანს ჩასვალდი. არა, მაგ ადამიანს ანუ მე ყველა მის შევადგინე ჩავსვი ვის თამაშს ნანახებს. აჰა, ოკეი. ანუ ვერ არა, იქ ვერ მივდივარ, იქ რომ ბობი მური და რაღაც ბეკენბაუერი, ვიცი რომ ბეკენბაუერი ნანახი მაქვს, დაკითხული მაქვს. ბეკენბაუერმა და კრუიფმა ფეხბურთს შეცვალეს, ეგრე მე მგონი არავის შეუცვლია. მე მგონი კრუიფმა პელემ ყველაფერი ხო იცი ის ვიდეო რო არის, პელემ ყველაფერი პირველ მაქნა და მართლა რო პირველ მაქნა. კი. მარადონა და ნუ მესი, მარადონა, მე ზოგადად მანდაც სუბიექტური ვარ ძალიან. all time სამეულს რო ასახელებენ მესის, მარადონას და ბრაზილიელ რონალდოს ამბობ. კრისტიანოს ფანები წევლიან, გასაგებია და იქედან ბრაზილიის ფანები პელე როგორ გამოტოვეო რა. არა ცოტა მიყვარს ეს ფანტასტიკის ჟანრის ფილმებთან ერთად what if-ის თემა რა. რონალდოზე ადრე სტატიაც მაქვს დაწერილი, ტრავმა რო არ მიიღო. აუ, ეგ არის რონალდოს ტრავმა რო არ უდიდესი მიიღო. ტკივილი და აი არ ვიცი, იმდენი 3 ალბათ აღარ იქნებოდა. ერთადერთი თეორიულად აი მესი რას აკეთებდა ბურთთან ერთად. ეხლა მესი პოზიციის არ იყო რონალდო და საერთოდ სხვა მხრივ იყო დამთავრებული, მაგრამ დაახლოებით ეგეთ რაღაცებს ჩაიდენდა. ეგეთი 9 ნომერის როგორ გინდა დაუძახო თან, ყველგან თამაშობდა რა. და ერთი და ბოლო. მესი თუ მარადონა? მესი მაინც. აი, დავთავრე გიო გადაწყვეტ. ეს მე უნდა ჩავერთო. არ გამიმართლა. ეს მუსაიფი ისე გრძელდება, რომ სავარაუდო დილამდე გაგრძელდება. მაგას ბიეგო პერსონაჟი ხასიათის ამბავში და რატომ აი, გაგრძელდა გასაგები. თვითონ მაგაში ეს არის გაზრდილი დაუშვათ იმაში რა, სისტემაში და რაღაცა დაზეთეს და ცივინავი არ მეკა გასაგებია, მაგრამ ციფრებით რო აიღო, მესი და რონალდოს ისეთი ციფრები აქვს. ანუ ამდენხან სტაბილურები რატო არიან ვერ ხვდები. როგორ ნახულობენ თავენთანში ძალას. ახლოსაც არ დგას არავინ სტაბილურობით, მაგრამ ფეხბურთი ცოტა სხვა რაღაცეებია და აი თვითონ ეხა შენგან არ მიყვირს ეგ რა, ბარსასპანებისგან არ უნდა გიყვირდეს იქა. მე შემხარეს ვარ მაგ დროს, ანუ შენ გიყვარს მარადონაში, აი ის ზუსტად. როსი გიჟე. მეც მაგიტო ვარ შენ საზრდა და არ მოიგო ვერ ვიტყოდი ესე გადაჭრა. მართლა? ჩემთვის სულ ვიტყოდი რომ მე მაინც ვერჩინო ყველა ვარ მოურინიოს აქ ნათქვამი რომ არ ჭირდება მესის სოფლიო ლეგიტიმაციისთვისო რა. მეც მაგას ვაწვევოდი სულ და აი რონალდოს ფანებთან მქონდა ხმალამოღებული ბრძოლა, აი ცეცხლმოკიდებული ხმით ვიყავი და მაგრამ აი გულზე მომეშვა რა რომ ამ კაცს ეს უნდა მოიგო რა. ბოლო არგუმენტიც წაართვა. ანუ ხო იცი მარტო შენი ფანები რო გიყურებენ და გაფასებენ მეგობრები, კაია, მაგრამ აი სხვები მასაზე რო გადიხარ, ეგ გააკეთა მესი რა. ურწმუნო თომები შემოაბრუნა. მეორე შემოაბრუნა. კარგი. პირველ რიგში. არა მესმის აბსოლუტურად. მადლობებით დავიწყებ, უნდა გაგაჩეროთ ბიჭებო. კადრს მიღმა ვილაპარაკოთ რამდენიც გინდათ. მადლობა პირველ რიგში მოსწონს. სანამ კი, მაგას ვიტყვი ბოდიში. სანამ სახელოსნოში დაიწყო გულაობა, ჩვენგან გაგვაგდეს ეს მოხუცი ხალხი. შეიძლება არ გაგვაგდოდა. აქ გულაობა წავიდა. მამუკას მადლობით დავიწყებ რა თქმა უნდა, მამუკა. ძალიან დიდი ხანია გეგმავთ აქ შენ საქ მოსვლას, ხო? ადასტურებ ამას. გადავიკვეთეთ როგორც იქნა. ძლივს გადავიკვეთეთ, მოკლედ. მადლობა იმისთვის, რომ ეს საინტერესო საუბარი შედგა. მადლობა ჰამაჯის. მამუკას საჩუქრისთვის პირველ რიგში, ჩვენი საჩუქრებისთვის. ჩემისთვის კიდევ ერთხელ განსაკუთრებულად. ლუდის galaktikis ბიჭებს აუცილებლად გაუწევთ რეკომენდაციას ჭიჭინაძის 21-ია მათი მისამართი. ძალიან გემრიელი ლუდი, ძალიან გემრიელი სნეკები და ძალიან გემრიელი კანჭის მენიუ, ესე გვითხრეს და ეგ უეჭველი დასაგემოვნებელია ჩემო. კანჭის მენიუ მე არ ვიცოდი. ხო და იქ რო ეს სნეკები რო შევჭამე კანჭისად იყო. ხო და აი ერთი გადაცემაა დასაგეგმი კანჭის მენიუსთან კანჭი რატო არ იყო? მადლობა მოკლედ სახელოსნოს, დაგვალაიქეთ, გამოგვიწერეთ კომენტარის დატოვება არ დაგავიწყეთ ამ ვიდეოზე. მამუკას სრუციანიც გამოიწერეთ, ძალიან საინტერესო გადაცემები აქვს. გამოიწერეთ და მოიქნებით უმათურეთ. შევხვდებით სანაკრებო გაიხსენეთ შევსავით უმაგდურებე კანჭი. აი იკარო დღეს ლამის გაათენებს ამ ვიდეოს გამო. ირაკლის და იფიქრეთ მოკლედ, ძალიან კარგი ვიდეოა ირაკლის და იმსახურებს. დროებით. დროებით.